შეიძლება ვცდები, ეს არ უნდა მეთქვა, არ მინდა რომ მოვიდეს საცხოვანი სეტყვა. მშველე ღმერთო საქართველო მაურია, ყოველივე წუხს სიკვდილი ხმაურია. ბევრს აღარ ახსოვს, რისთვის დაიბადნენ. ერთი ლოცვა არ უთქვამთ, ისე გაიზარდნენ. მეც მათნაირი ვარ, მეც დავრისჯები, თქვენი განკითხვისთვის წარეთ განვისჯები. რა ხდება აქ ირგვლივ მიმოიხედეთ. ცოდვები აღიარეთ, გულებში ჩაიხედეთ. ერთ ლუქმას რომ იშოვით, ღმერთისკენ არ იხედებით. ნაგვარები რჩებათ უკან სულ არ იხედებით. ჩვენი მოძმე ქართველი უცხოეთში მათხოვრობს, იმისთვის ზრუნავს შვილი როგორ ცხოვრობს. ეს იმისი ბრალია რომ ღმერთი დაივიწყეთ. უფალი მიატოვეთ, ბირფერობა დაიწყეთ. გაფიქრდით ხალხო მალე მოდით გონზე. სატანა ნავარდობს საქართველოს ფონზე. სხვადასხვა რელიგია აირია ჩვენში. საწიკლონს გვითხრიან ვიმალებით სხვენში. პატარა ბოქრებს გვიცავს ვითომ არწივი, მალე ბოლოს მოგვიღებს თქვენ კი მაგას არჩივით. ჩვენი გმირი ბიჭები იარაღიდან ისროდნენ, სამშობლოს იცავდნენ, სიკვდილამდე იბრძოდნენ. დალევის დროს მათ სახელს დიდი ძალა აქვს, ისე არავის ახსოვს მოგონება რომ თქვას. ბევრ რამეს ვიტყოდი, მაგრამ არ შემიძლია. ბევრი კი შემაგინებს, ეს მართლაც გიჟია. ბევრს ვიცნობ ცხოვრებას უყურებს სხვაგვარად. ვერ ეკვევა ბევრ რამეში ასე და ამგვარად. სხვებისგან ისწავლა იმისი რა ბრალია. მეცოდება მართლა ის საწყალია. ბევრმა არ იცის ისტორია ჩვენი. თავისი არ უყვართ ურჩევნია თქვენი. ქართულს არ აფასებენ უცხოზე აქვთ თვალი. უცხო ენას ითვისებენ ვაი ქართულის ბრალი. ეს ყველა სიტყვა მოდის ჩემი გულიდან. საქართველოს სიყვარული წინაპართა სულიდან. მადლობა ღმერთო მომეცა უნჯე, თუ ვფიფერობდე მაშინ დამუმუნჯდე. თუ არ გინდათ ფეხი ჩადგათ უწმინდურის ტალახში, განერიდეთ გაშორდით სატანაა ქალაქში. ანტიქრისტე აქ ბინადრობს და იკრებს ძალებს. ცოტა ხანში კი გააღებს ჯოჯოხეთის გარებს. ჩემთვის ჩვენში აღარ აქვს ფასი, ყველაფერი ჩვენი გაცვალეთ სხვაში. ჩემი გულის სათქმელი ჩავდე ამ რეპში. მადლობა წინასწარ თუ მიდგებით გვერდში. პატარა ბოქვრებს გვიცავს ვითომ არწივი, მალე ბოლოს მოგვიღებს, თქვენ კი მაგას არჩივით. ჩვენი გმირი ბიჭები იარაღიდან ისროდნენ, სამშობლოს იცავდნენ, სიკვდილამდე იბრძოდნენ. დალევის დროს მათ სახელს დიდი ძალა აქვს. ისე არა აქვს, ისე არავის ახსოვს მოგონება რომ თქვას. ბევრ რამეს ვიტყოდი, მაგრამ არ სხვაგვარად. ვერ ერკვევა რად, ვერ ერკვევა ბევრ რამეში ასე და ამგვარად. სხვებისგან ისწავლა იმისი რა ბრალია, მეცოდება მართლა ის საცხალია. ბევრმა არ იცის ისტორია ჩვენი, თავისი არ უყვართ ურჩევნია თქვენი.